საქართველოს ეროვნული მუზეუმის დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნული გალერეა დღეს 16 საათზე გიწვევთ ლევან ჭოღოშვილისა და დარეჯან ბერეკაშვილის ერთობლივ გამოფენაზე სახელწოდებით გზა ჯვარედინზე. ლევან ჭოღოშვილის ნამუშევრებიდან წარმოდგენილი იქნება საბჭოთა პერიოდში კომუნისტურ იდეოლოგიასთან დაპირისპირებით შექმნილი ორი სერია: ვენერა მარქსი და განადგურებული არისტოკრატია. დარეჯან ბერეკაშვილი საფრანგეთში მოღვაწე პირველი თაობის ქართველი ემიგრანტის შთამომავალია. მას წარმოდგენილი იქნება ქანდაკებები, რომელთა შექმნაც ავტორმა 20 წლის წინ საბჭოთა იმპერიის დაშლისა და საზღვრების რღვევის შემდეგ დაიწყო. ქმნის სტილიზებულ მოგრძო კენარ პერსონაჟებს. გამოფენა 28 ოქტომბრამდე გაგრძელდება. დაახლოებით 20 წელი ვფიქრობ ამ გამოფენაზე და 6 თვეა რომ ნამდვილად ვმუშაობ ამაზე და 30 წელი ნამუშევრები ქანდაკებები წამოიყვანე საფრანგეთიდან, ასეთი საქმე რთული საქმე იყო ის, რომ ამოტანა ეს ქანდაკები, იმიტომ ბრინჯაო არის და ცოტა ძნელი იყო, მაგრამ მაინც მოვახერხეთ. მე როგორც საქართველოდან საბჭოთა კავშირის დროს მომუშავე მხატვარს საინტერესო იყო თვითონ ეს იდეა, ალბათ დარეჯანის, რომ ასე ვთქვათ, ჯვარედინი ხედვა ყოფილიყო ემიგრაციიდან და შეიძლება ითქვას ასე ვთქვათ საქართველოდან, რომელიც იყო ასევე არ იყო თავისუფალი და რაღაცა მხრივ აქაც ემიგრაცია იყო სულიერ.